ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა 41-ე საარჩევნო ოლქში აკაკი ბობოხიძემ ქუთათელის ქუჩის მოსახლეობასთანაც ქალაქის განვითარების და მისი მთავარი ფუნქციის შესახებ ისაუბრა. ქუთაისლების უმრავლესობა მხარს უჭერს საპარლამენტო ქალაქის სტატუსს, თუმცა იდეის განხორციელებისთვის ბრძოლაა საჭირო, აღნიშნა ბობოხიძემ. Sinatli ar konda mişam gagu kona, gazi ar konda mişam şeku kona. Bobokhidze tavidan me vitsnom, chven khalakis meri iqo, zalyan qvaqopili vardam, tsam samkatsisa rat konda khmas mivtsam Bobokhidzes. Mimkhedovat imisa ro tavis roze Batumi Bidzina Ivanishvili kartuli otsneba dapida Kutais da Kutaiselebs ro khalakis moezebneboda tavis funktsia. Faktia rom dres arsebobs kholot erti idea. Kutaisis განვითარების, Kutaisis პერსპექტივის, ეს არის Kutaisis საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი და ყველა ქუთაისელი ნებისმიერი, რომელიც მისი მომხრეც არ უნდა იყოს, თანხდება, რომ ეს არის ქალაქის გადარჩენის ერთადერთი პერსპექტივა, მაგრამ მე მინდა თითეულ ქუთაისელს უთხრა, ეს იდეა ვერ შენარჩუნდება, ეს იდეა ვერ გადარჩება იმ შემთხვევაში, თუ თითეული ქუთაისელი მხოლოდ პირადი ინტერესით მიცემს ხმას და იფიქრებს, რომ ვიღაცა სხვა ამომრჩევლების იმედად მიიღწევა ეს შედეგი. ქუთაის საპარლამენტო დედაქალაქი, ამ იდეას ჭირდება ბრძოლა, ამ იდეას ჭირდება თანადგომა და ამ იდეას ჭირდება ქუთაისელების მხარი გადაწყვეტილება. ქუთაისმა მხარი უნდა დაუჭიროს თავის ქალაქის მომავალს, თავის ქალაქის პერსპექტივას და ერთადერთი პარტია, რომელიც ამ იდეას თავაზობს და ამ იდეის რეალური განხორციელებელია, არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა.